დღეს დაამტკიცებს რომ გულის მოგება ცეკვითაც შესაძლებელია. შეგებეთ ბარბარე წერავა. როგორ ახარ? კარგად ხარ? ლამაზად შემოხვედი ეფექტურად. მადლობა. ცეკვავ ხო? დი. აი, უცეკვის გარეშეც უკვე მოვიხიბლეთ ყველანი და ჯაჯანიძე აღარ გვჭირდება. მოდი აბა ეხა დავიწყოთ იქიდან, კითხავ რამდენი წლის ხარ? 11. 11 წლის ხარ. ბაშა, 11 წლის ხარ. და რამდენი ხანია ცეკვავ და რა ცეკვავ? სერიოზულად ამ საქმეს ხელი ჩავკიდე 6 წლიდან, როდესაც მივედი დიახ. რამდენი პრიზი გაქვს? 50-მდე პირველი ადგილი. ვინ გასწავლის ცეკვას? ბევრი მასწავლებელი მყავს. მაგრამ დღეს ვისთან ერთად ხარ? დღეს აა, მოიცა, არ გინდა ხედავ. მე წარვადგენ, შეიძლება? რა თქმა უნდა. ვერკა ჯაჯანიძე. და იაკობ ყუფუნია. მოხვედით? მოვედით. მადლობა რომ მოხვედით. თქვენ მოიყვანეთ ეს ბავშვი ახლა? კი, მოვიყვანეთ. დღეს მარტო იქნები სოლოს წარმოგვიდგენ თუ პარტნიორთან ერთად? არის ჩემი ცეკვის პარტნიორთან. ყავს პარტნიორი ცეკვაში? დიახ. 3 წელი ერთად ცეკვობთ. 3 წელი ერთად, ესე იგი აა, მაგას ქვია მუდმივი პარტნიორი უკვე, იმიტომ რომ მე მახსოვს ყუფუნია, ესე იგი ხარვისთან ერთად ცეკვობდა და ხარვისთან ერთად ცეკვობდა ხოლმე კაცო. ცეკვან ვარსკვლავებში. ვინ არის შენი პარტნიორი? ილია ჯიჯეია. ახლა ბარბარე წერავა და ილია ჯიჯეია.